ეს მოვლენები და ეს პროცესები, რაც ახლა ხდება, მინდა მოსახლეობა ამას ყურადღება მიაქციოს, ეს მოვლენები არ არის არავისთვის სიახლე. ეს ამას აანონსებს და ნაციონალური მოძრაობა, ეს დადასტურდა იმ ჩანაწერების საშუალებით, რაც გავრცელდა ერთ-ერთი უკრაინული საიტის საშუალებით და რამდენადაც მე ვიცი აღსრულია და სისხლის სამართლის საქმე მიმდინარეობს გამოძიება ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს იყო დესტაბილიზაციის მცდელობა და აშკარა ჩარევა უკვე სხვა ქვეყნიდან საქართველოში და საქმეებში. ეს სცენარი ვისთან დაიწერა და როგორ მიმდინარეობს მისი განვითარება ვერ გეტყვით. ერთადერთი რაც შემიძლია ვთქვა, ზედმეტად პოლიტიკური სარჩულის დადება, ვისი მხრიდანაც არ უნდა იყოს, მათ შორის პრეზიდენტის მხრიდან იქნება თუ ნებისმიერი პოლიტიკური ფიგურის მხრიდან ამ საკითხისთვის, არის პირიქით აი ამ დესტაბილიზაციის ხელშეწყობა და ნაციონალური მოძრაობის ისქვილზე წყლის დასხმა და რატო. ეს არის კერძო დავა, რომელიც მიმდინარეობს სასამართლო შენობაში, მიმდინარეობს ორ მოდავე მხარეს შორის. სახელმწიფოს არც ერთ თანამდებობის პირს არაფერი არ ესაქმება ამ დავასთან, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ გაცილებით უფრო მეტი პასუხისგებლობის გამოჩენა იქნება თავის შეკავება ზოგადად კომენტარებისგან, იმიტომ რომ ეს არის სამართლებრივი დავის საკითხი, ვისაც არ მოეწონება გადაწყვეტილება და ყოველთვის მასია სამოქალაქო დავაში, რომ ერთ მხარე არ არის კმაყოფილი, მეორე მხარე კმაყოფილია, თუ მორიგებით არ დასრულდა საქმე, მეორე მხარეს აქვს ამ დავის გაგრძელების საშუალება და შესაძლებელია სამართლებრივი პროტესტის დაფიქსირების სამართლებრივი ფორმა არსებობს და სანამ ყველა არ შეიგნებს ამ ქვეყანაში, რომ უნდა ჩავჯეთ ამ სამართლებრივ ჩარჩოებში, მანამ ალბათ გაგვიჭირდება რაღაცა პროგრესის მიღწევა. ხალხი იკრიბება რაღაც ნაწილი თქვენთანეთ, მე არ საზოგადოების გარკვეული ნაწილი მათ შორის ნაციონალური მოძრაობის, რა თქმა უნდა, ესეც დაანონსებული იყო და ისიც ძალიან კარგად ვიცით, ვის კრებდნენ იქ და რისთვის კრებდნენ, რა დანიშნულებით კრებდნენ, ვისი დავალებით იკრიბება ეს ხალხი, ეგეც ძალიან კარგად ვიცით სულ ყველამ. ამიტომ პირდაპირ მინდა ამ ხალხს მოუწოდო, ნუ რა ვინ შეიყვან შეცდომაში, ძალიან კარგად გაჟღერდა ბატონო, რა სცენარი ჰქონდათ განსაზღვრული და ბოევიკების მობილიზება და ეგ რაღაცა ბარიკადები და მერე მსხვერპლი უნდა ყოფილიყო და ასე შემდეგ და ითხოვენ გვამებს, როგორც ადრე ითხოვდნენ გვამებს, როცა ხელისუფლებაში იყვნენ, ეხლა ითხოვენ იგივე გვამებს უკვე ოპოზიციური ნიშიდან და არ გამოვა ბატონო ეგ საქმე. ამ ხელი სახელმწიფოში სიტყვის თავისუფლება დაცულია, ზუსტად მაგიტო, ვინც თვლის რომ და მივიდეს და თავისი პროტესტი დააფიქსიროს კანონიერი ფორმით, სიტყვის თავისუფლება ქუჩაში ყვირილს არ ნიშნავს მხოლოდ რა. ამიტომ ვინც თვლის რომ თავისი აზრი უნდა დააფიქსიროს, დააფიქსიროს ნებისმიერი კანონით დადგენილი საშუალებებით, მაგრამ დესტაბილიზაციის მოწყობის საშუალებას სახელმწიფო ვერავის ვერ მისცემს, ვერც ერთ პოლიტიკურ ძალას.